ფონდი ცხოვრება მშვენიერია 2018 წლიდან ახორციელებს პროექტს მოდი თეატრში. დასაწყისში ეს პროექტი იყო მხოლოდ საქველმოქმედო, თუმცა დღესდღეობით უკვე მიიღო კულტურულ საგანმანათლებლო სახე. სოხუმის მოზარდ მაყურებელთა თეატრი არის ჩართული ამ პროექტში და დღეს მათ სპექტაკლს წარმოუდგენთ მომსვლელ სტუმრებს. ერთობლივად გადავწყვიტეთ, გავაკეთოთ საქველმოქმედო სპექტაკლი აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლის წევრის ლაშა სახეჯიძის დასახმარებლად. მას ჯანმრთელობის პრობლემები აქვს, ჭირდება გადაუდებელი ოპერაცია საზღვარგარეთ და ვისაც როგორ შეგვიძლია, რისი საშუალებაცა გვაქვს, ვეხმარებით.